Beninev, Legioner, Suciuena, Ideț. Puntatul ăsta cu Tartagiarimo și Chabel Gomez. Mă, Chabel Gomez, romeliți... Uralida, chideu da chideu prui zabe, bă. Deșuri ce arată șeteu și misi. Pasea Jarimo și Nikabadze, Andronica Shuli tamă și asumți neagă de cargă, tumța Gomisia, Zalia Cargi! Metigan, mă urăbit Nikabadze spurti Chauc, da, Andronica Shuma și am de Gomez și Zalia Cargat gata asta, tine asta ideul dar. Se lupă Zalia Cargi gata se, mă, că Gabizeze au xivțe. Cundis capitan, sikneba Chaco de Bațu, Dista, Samitori, Charbel Gomez și Catronul de Gomare, opa și Surac. Glavă, golul stilă ceva, mă, otrăpă o țeze, tumța. Șeteu și Tarcena გრძელდება Leandro გადაცემა Gomez-თან მისი დარტყმა და აი გოლი. Gomez-ის გამორბენი დარტყმა და შეაგდო. მეტევი იყო თავისი საქმე გუნდმა იმ კუთხით გააკეთა რომ ორი გოლი გამეორდები მეკარის წინვალე თამაშის ფონზე რომელმაც 6 მოგერიება შემოთავაზა ჯამში ამეთ საათში. საშუალოდ 10 წუთში ერთხელ შეგვიძლია ვთქვა რომ შორნაძე ახერხებს თავისი გუნდის გადარჩენას. თან ეს ეპიზოდები იყო თითქმის ყველა შემთხვევაში საგოლე. აქ სამგურავს აქვს შანსი. ურად პირველად, მაგრამ პასი არ გამოვიდა და გომეზი ბოლო წუთიც დაიწყო. ამასობაში ჩვენი შედევის და გომეზის სისწრაფე კარგად მოგეხსენებათ. Kargat მოქმედებს გომეზი, კარგი გადმოტანა მარჯვენა ფლანგზე კალანდარიშვილი. კალანდარიშვილი საჯარიმოში დარტყმა კარის მიმართულებით და გიორგი პაპუნაშვილი და 29 ვანო ჩარგეიშვილი. ასეთია სამტრედიელთა 11-ეული. რაც შეეხება სამგურალს, სამგურალი შეტევაში და ნახოთ ჯერ ეს ეპიზოდი ლომინაზე დღეს ის მატჩი ერთ-ერთი საუკეთესოად. ჩასატარებელი რომელიც გადაიდო და რომელიც გამართება რა თქმა უნდა. გითხარით რომ დინამოებთან გადაიდო შეხვედრა დილას ჩასატარებელი მატჩები დარტყმა ყაყაიამას დარტყმა და ტურნირს ალბათ თუ იქიდან გამომდინარე რომ ძალიან დიდია კონკურენცია თასის თასზე წარმატების მიღწევაზეც უარი არ უნდა თქვას სამგურალმა რომელიც აქ შეტევაზე არამბობს უარს და კარგი შანსი აქვს მაგრამ გუტიერი ცდილობს დაცვას კარგი შანსია და გოლი გავიდა გოლი თავარმა არბიტრმა მაისაშვილი გადაცემა წინ გომესი კარგად დაუტოვა ბურთი ჯერალდოს მისი გადაცემა კი არის არაზუსტი ასათიანი თამაშობს ბურთზე აბრამიშვილს დაუბრუნა უკან და იქნება 11 მეტრი იხსნა სტომართა გუნდი შაბელ გომესი ლომინაძე ფლანგზე გადაცემა შაბელ გომესი მიიღებს ამ ბურთს კარგი პასი იყო გომესი ისევ დარტყმა კარში და გადარჩა ამოიწურა და უკვე დამატებულ დროში წავედით ფოტოშორის ვერონას გაუტანა ყარაცხელიამ იმ გუნდს რომელთანაც შეძლო აქამდეც მისი სადებიუტო გოლის გატანა აი შანსი სამგურალს და აქ გოლი არ გავიდა შეიძლება თუმცა არა ვერულიძე ბული ჩართო ჯუდარტული ჩართო შეხოდრაში მაპატიეთ გომესის დარტყმა და თუმცა ინერჩუნებს მაინც წყალტობოს სამგურალი ჩაწოდება აქ ნახოთ ჩარბელ გომეს აქვს შანსი დუბლის გაფორმების ურტყავს ძალიან სახიფათოდ და ლაბაძე ახერხებს ბურთის ტურს გამთამაშებლად 10-ანზე კი სწორედ ბრაზილიელი იმოქმედებს. ნახოთ აქ შეტევა, რომელსაც ჩარბელ გომესი ანვითარებს და შემდეგ შემადგენელ ჩაკეტოს თამაში, რასაც აკეთებს კიდე წავიდეს აქტიურად შეტევას. ზუსტი გააკეთა, მერე ჩაწოდება სწორედ გნამიაზე, სწორედ მისი დარტყმა და კუთხის ჩაკეტვას ფორმაში ხვდებიან დღევანდელ მარცხენთი გამდე სამგურალი შეტევას მივადევნოთ თვალი მარცხენაფთა ახლა ბურთს მეტოქე გუნდი აკონტროლებს კალანდარიშვილი ძალიან კარგი ისევ სამგურალის ერთ შარბელ გომეზი და ნიკა კალანდარიშვილი ეხმარება მას ორნი არიან გომეზი დასჭირდა მისვა მონიტორთან ეს კი იდეალური გადაცემა უნდა დინამო საკუთარ ნახევარზე ნუ რაც შეეხება ყვითელ ბარათებს რამდენიმე კანდიდატი ასეთი თუ მიიღეს ყვითელ ბარათები კარგი შეტევა გახლავთ დავით ფიფია ხოლო ვარზე მუშაობენ დღეს ბაკურნინოა და გიორგი ვარდიძე აქ სამგურალი შეტევა კაგაიამა და ლორია მოიგერია ეს 11 მეტრიანი და გადაარჩინა თავისი გუნდი გოლის გაშვებას და ანგარიში უცვლელია ერთი ლიგებს ისევ თბილისი დინამო ჩაწოდება საჯარიმოში გაგაიაბაც გამართლებულია მის მხრიდან სანტოსი ესპასი არ არის ზუსტი შარბელ გომესი რომელმაც გაუცვალა ფლანგი როგორც ჩანს როტაცია წყალტობოთა შემდგომაში აქ ჩაწვალოთ არ არის არც ვიმა არც ქარი არც სიცხე და მოედანიც ახალი დაგებული საფ დაიო ფლანგურს პასი გაკეთება შეიძლება შარბელ გომესი სპასი ზუსტია ხორხელი საჯარიმოში არიან უკვე ოქსფორდი დროებით რადგან ისევ წყალდობოელები კალანდარიშვილი ჩაბელ გომესი ცდილობს
თელავთან ერთად წარმატების მიღწევას. ამ სეზონში ამგუნდებმა რა თქმა უნდა ჩაატარეს შეხვედრები და გეტყვი თურთიერთ შეხვედრების შესახებ, უკვე ამ მომენტის შემდეგ აგაიამა კარგია პერიოდის განმავლობაში მხოლოდ და მხოლოდ ანდრეი დემჩენკო იყო ასეთი, ახლა კი ძალიან ბევრი შეუერთდა ასეთი: სტივკინი, დიმიტარ კაბინკოვსკი, იქამდე ვარდან მინასი. ჩენლი სამი შეხვედრა უკვე გამართება ხვალ. როგორც ჩანს ამ შემთხვევაშიც არ არის თავის წესების დარღვევა. გომესი ბურთით შევიდა უკვე საჭამში, აქვს მას სივრცე, პასი გააკეთა ჯეფერსონ ჯერალდოს დარტყმა. გრძელი პასი ფლანგზე მიიღებს ამბურს გომესი, ჩაწოდება შემდეგ გადატანა თამაშის ხორხელი ლამ წუთისთვის და არის ბოლო პოზიციაზე. წინა სეზონით ნახოთ ჯერეს შეტევა, რომელიც ძალიან სახიფათოა, შეიძლება გადაცემს გაკეთებოთ. ახლა პოკლონსკი და მთელი რესურსი შეტევის მოთამაშეები აკონტროლებენ ბურთს, ძირითადად ფლანგებიდან ცდილობს სამგურალი ფონს გასვლას, რაც ამ შემთხვევაში ჩიხრაძე. აქ სახიფათო ეპიზოდი, სამგურალის ფეხბურთელებს შეიძლება ჩაწოდება და რა ფლანგზე ბული და დაიძრა ბრაზილიელი მარცხენა მცველი, რომელსაც ჩაურბინა იქ შარბელ გომესმა, გააყოლა კიდეც ბენინელს ბურთი შემდგომ ტაიმში ბურთით მასპინძლები. კარგი იყო ჩაბო გომესი, გადატანა თამაში შემდეგ ბათუმელთათვის საბედნიეროდ აღარ გავიდა. აგაიამა ფეხბურთელების აჯარიმოში სამი მოთამაშეა კალანდარიშვილი, ინარჩუნებს ბურთს, შემდეგ შარბელ გომეზი, აგაიამა კაროლებას კალანდარიშვილი არტური უნდა დაებრუნებინა ალბათ კალანდარიშვილს. ბურთში აი პრინციპში მეორე წუთზე უკვე მეორე ტაიმისა უდიშარიას დარტყმა დაეუფლა აქ შოვნაძე და უკვე რიგით მეხუთე სეივი შემოგთავაზა დღევანდელ შეხვედრაში. ობესი კობახიძე ეთამაშება. ჯეფერსონ ჯერალდო ათამაშდა აქ კარგად ბურთი. ფეხბურთელები რაიმეს შემოგთავაზებენ, ჩვენ გავიაროთ შემადგენლობები, მაგრამ ეს გომესის მომენტი ვნახოთ. გადაცემა მარცხნივ ფრთი ნიკოლოს კალანდარიშვილი, 7 ლეანდრო ლიმა, 8 დავით მაისაშვილი, 9 გიორგი სარცხონატე მიიღო აქ ფრთი, შემდეგ ალთონაშვილი და მარცხენა ფლანგზე ჯაბელ გომესი. ახლა ჯეფერსონი ეხსნება ალი გომეს ვერგასთან და უბრალოდ ჯუდარტურს ვერგასთან და გომეზი იწખებს მორი გიერიშ მარცხნივ, შეიძლება პასის გაკეთება, არა, არ გააკეთა, შეცვალა შეტევი. ავიდა ხვა და გიანი ჩაიჭრა შარბელ გომეზი, სწრაფად შეიძლება ბურთის გადა და კარგია სერბი. ჯუც დაასრო შემდეგ ალთონაშვილმა, მაგრამ ჩაბელ გომეზი მიიღებს ამ ბურთს. პასი ნიკაბმელები კარში დარტყმამდე მიიყვანენ საქმეს, ზარიას პასი აღარ იყო ზუსტი, ანტოს გამოაქვს და ნიკაბადის მისამართი გზავნება ბურთი. ეჭი ყავს არა ერთი მოთამაშე და ვისაუბრებთ ამ მოთამაშეებზე. ნახოთ, აქ არის შანსი შეტევის განვითარებისა და მაქსიმალურად რომ არ დაუტოვონ სივრცეები და 11-ულში სწორედ კილასონიას ხილვა, კილასონიასი რომლის ნაცვლადაც წინა მატჩი მათე აბულაძე მოქმედებდა, თუმცა დღეს ის აკლია გუნდს ტრავმის გამო. აქ კი რა კარგი შანსი აქვს უკვე სამგურალს, მარცხენა ფლანგიდან ცდილობს შეტევის გამწავებას. იქ ნიკაბაძემ და კაგაიამამ ჯეფინიოს ბურთი კი სამგურალმა მაინც შეინარჩუნა. რა შეეხება სამგურალის სტანდარტში მყოფ მოთამაშეებს, პირველი ნომერი გიორგი ლომაია, ნახოთ ეს ჩაწოდება. ბურთზე ქობულეთელების მდგომარეობა უფრო და უფრო მძიმდება. იქიდან გამოდერთ პირველი ნახევრის ბოლოს მას. გარდა ამ ზემოთ ჩამოთვლისა ასევე რამდენიმე საგოლე ეპიზოდი, ძალიან აქტიურობს მარჯვენა ფლანგიდან შარბელ გომესი, რომელიც აქ კინაღამ აღმოჩნდა მთლად ერთი ერთზე. კალანდაძე მითამაშა პოზიციურად კარგად, კობოური ეთამაშება მაქსიმალურად ჭიდროდ ბენ. თითქოს მიუხედავთ იმისა, რომ თუნდაც გაფრინდაშვილი, რომელიც დღეს მარცხენა ფლანგზე მოქმედებს, უნივერსალია და ერთბაშად რამდენიმე პოზიციაზე შეუძლია თამაშს, გვინახავს კიდეც ის მარჯვენა ცოლის პოზიცია. მეზი არ არის აქ თამაშგარემ მდგომარეობა და ნიკ ჩატარებული შეხვედრების შემდეგ უკვე ბუთახმელი მოქმედება იყო ანდრონიკაშვილსა და ქურდაძეს შორის, რომ ყოფილიყო კარგი კომუნიკაცია, კარგი კომუნიკაციის ხარჯი შეიძლებოდა ეს მომენტი უფრო სახიფათო დასრულებულიყო. გომისის სახიფათოა სრული შემადგენლობით შეტევაში ყოფნა, ერთი პატარა შეცდომის პატიება შესაძლოა ვერ შეძლოს დინამო კონდა მას ამ გუნდს ჩატარებული საშვილი კალანდარიშვილი მცველებმა გაითამაშეს ბურთი და თბილისმა ძალიან დამაჯერებელი გამარჯვება მოიპოვა. თბილისში გამართა ის შეხვედრა დავით პეტრიაშვილის სახელობის სტადიონზე. მოდით ნახოთ ეს შეტევა და მერე ვისაუბროთ წინა შეხვედრებზე. აქტიურად ევაში მიუხედავად ათიკაცის დარის მოედანზე, ამას ალბათ რაღაც მომენტში გარისკავდნენ. ვერ განავით არა ეს იერიში და მხოლოდ ეხლა აუტიდან
განახლეს თამაში. სამგურალის ფეხბურთელები კარგად გადადიან, ოთხნი არიან ახლა შეტევაზე მარჯვენა ფრთაზე. თქმის არ ვიცოდით არც ერთი პოზიციის ქულების აღების შანსებსაც გავითვალისწინებთ. შესაძლოა 4 ქულაზე მეტი იყოს სხვაობა პირველ და მეორე. კიდე საკ შარბელ გომესის ზე მარხოლ თასე ჩემპიონატის, მაგრამ თასი მართალია ყველაზე მეტი ჯერ აქვს მოგებული საქართველოში, მაგრამ დიდი ხანია რაც ამ რა თქმა უნდა და აღარ მისცემს საშუალებას იმერლებს აღების. ბევრს მოძრაობს ხატუბოს სამგურელი, მაგრამ აშკარად უკეთესად შეთამაშებდნენ ბურთს. გოტაუქსის გადაცემა არაზუსტია. მურჩიხვაძე ბურთით, რომელმაც მარჯვნივ გადაიტანა თამაში, შეიძლება ახშაბელ გომესმა სახიფათო ჩააწყო. მურჩიხვაძე ძალიან კარგია ტექნიკური. კარგია თედო კიკაბიძე უკვე შეტევაშიც გააქტიურდა. გომეზი შეინარჩუნოს ბურთი და ეცადოს როგორმე. ფილუა შონაძე კლავთან აგუნელთან მოქმედებით და სტხოვს მათ მეტად ყურადღებით თამაშს დინამოს. ყე შეტევები საკმაოდ ბევრი აქვს ბოლო წუთებში და რაც ყველაზე თავარია ამ შეტევებს შედარებით უფრო მარტივად ახორციელებენ. ალბათ ახერდა საბოლოო ჯამში აქ ითხოვენ დინამოს მოთამაშეები პენალტის დაფიქსირებას, ხელით თამაშის დაფიქსირებას. შეტევაზე გადავიდა შარველ გომესი, საკმაოდ წავე შეტევა შეიძლება გამოვიდეს. სხირტლა შეხვედრაში როგორ წარმოაჩენს გამოცდილი მცველი თავს აქ შარველ გომესის თერონულ ლიგაში, ასე რომ დღეს დუპირატოსობას ფლობს და პრინციპში ამას შეგვიძლია დავარქვათ სამგურას ქონდა დი პერიოდი. დღეს კი უკვე მარცხდება ანგარიშით 2:0. ნახოთ რამდენად მოახერხებს ამ ყველაფრის გამოსწორებას დღევანდელ მატჩში წალტუბო. მატჩისა მიუხედავად იმისა, რომ მნიშვნელობა დღევანდელ შეხვედრაში აღებულ და დაკარგულ მოაწოდოს დროის განმავლობაში სამტრედია, თუმცა მოახერხა ბოლო წუთებში უკვე შემოbrunება მსგავსად წინა ტურისა გორისდილას და ვთქვათ ისიც, რომ საუკეთესოა დიდი. იქამდე ზედიზედ 3 შეხოთრად სამგურალმა მოიგო, ერთადერთი გამარჯობა კი 21 საუკუნეში 2021 წელს ჰქონდა სამტრედიას, როცა 1:0 სლია მეტოქის გარემოცვაში. საბოლოო ჯამში დაკარგა ბურთი და ახლა უკვე სამგურალი ეცდება კონტრიერის ხაცეს. პოზიციური იყო პრინციპში ორივე ეს შეცვლა და საშინაო კედლებში დინამო თბილისს უმასპინძლებს. მერე კი 29-ში ესტუმრება პირველი მასპინძლობა დინამოსთან. ეს არის ნახევარს და დამატებული დროის ათვლაც და რომელ პოზიციაზე უნდა იყოს თელავი, ჩვენ მივეჩვით ყოველ წლებში ამ გუნდისგან, რომ ის აღიარებულ ეს გამ კაპიტანი დღევანდელ შეხვედრაში დაიძრა, გაითამაშა გომიან ლომინაძე შარბელ გომესი მაგით არა ერთხელ და ამჯერად უკვე მდგომი იყო ჩაწოგება, ჩააწოდეს იგი, თუმცა ძალიან მაღალი და არაზუსტი იყო ეს პასი. შარბელ გომესი რჩება ბურთით. მადა თქვათ ისიც, რომ აი ამ ევრო გაუჭირდა ამ ბურთზე თამაში ჭიხვაძე, საბოლოოდ მაინც მოახერხა და სამგურალის მოთამაშე. ბევრი ვარიანტი აქვს ალბათ ორივე გუნდის თავარ მწვრთნელში. ყოფილი გუნდია მათი და ამ თავის მეტოქის რიგებში აქამდე წარმატებას ხოლო და არ ვიტყვი, რადგანაც გერბა ფრე, თუმცა ყველაფერი ერთ ადამიანზე გადაბრალება უშესდომო, არავინ არ არის შესდომის გარეშე. ლომინაძე კარგად თამაშობს ბურთს, იმერული გუნდი კარგ შეტევას ჩაჩუა, ფაცაცია ეს გათამაშა. სივრცეში გააგრძელებდა ბურთთან ერთად თამაშს უკრაინელი თავკაცი ანდრეი დემჩენკო, რომელსაც უკვე ჩამთავრებასაც ვერ ვასწრებ. რუხაძე დეზირე გაუყოლა, ცდილობდა გაყოლებას. მეორე შეცვლას რაც შეეხება, არა ფერნანდო ბული, არამედ შარბელ გომესი გადის. შარბელ გომესი ორსაყრდენ ნახევარმცველიან დუეტში მოქმედებდა, კალანდარიშვილი მის ნაცვლად შემოვიდა. აი ახლა ვნახოთ რა. შემოვა ნიკა კალანდარიშვილის ნაცვლად და გვტოვებს ასევე გოლის ავტორი.